მოგესალმებით! მოგესალმებით ძვირფასო მეგობრებო. მოკლედ დღეს გამოვიწერეთ თემო და რაღაც ნივთები და მოდით ეხლა გავხსნათ. მოკლედ პირველი ნივთი რაც არის ქეისები. ხო, ქეისები. მოკლედ ეს აი ეს ქეისი, ულამაზესი ქეისი გამოვიწერე ჩემთვის. აი ეს შეხედეთ, აი ასეთია. პირველ შენ გავხსნათ, ხო? ასე, აი აქ რაც ასე არის. გამაგრძელებელი და საპატარებებელი შენ რომელ ზომაზეც გინდა. შიგნიდან აი ასეთია. ამ მაიკას რა კაი ზომი აქვს. ხო. ევროპის ჩემპიონი. მოკლედ, აი ასეთია, მწვანეა. მე არ ვფიქრობ ამას თუ გამოვიყენებ, არ ვიცი თუ გამოვიყენებ. მაგრამ გაბრიელს საყვარელი ფერი და მაინც კაი. კარგით, შემდეგი ჩვენი ნივთი არის მაინკრაფტის თამაში. მოკლედ, რომელიც მე გამოვიწერე, ძალიან კარგი იყო. ვერ მითხარი? აი შეხედეთ, ჩუმად. აი შეხედეთ, ასეთი დისკია. შემოაბრუნე. ასეთი დისკია. აი ასე უკან ასეა. აქ Xbox-ია და ჩვენ Xbox-ი არ გვაქვს, მაგრამ ჩვენ მეგობარს აქვს PlayStation-ც. PlayStation-ს და იქ ერთად ვითამაშებთ. ამიტომ კარგი, ეს გადავდეთ. კარგად. ჩემთვის გამოვიწერე ეს SpongeBob-ი. SpongeBob-ი მომერა გაჩენდი. მოკლედ SpongeBob-ი, აი ესაა, ეს დისკია. მთლიანად არ გავტეხოთ. ასეთი დისკია და უკან არის SpongeBob-ის სერიები, სადაც შეგიძლიათ უყუროთ SpongeBob-ს. აი თუ ხედავთ. აუ ესეც ცხელო რომ აუზიც არ მყვარა. ხო, ძალიან ცხელა. მოკლედ და ჩვენი მეოთხე ნივთი არის Stitch-ის კეისი. ეს სტიჩი მიყვარს ძალიან. აი ასეთი Stitch-ის კეისია, მეგობრებო, აი ეს ლურჯი კეისი გამოვიწერე. აქ ქვევით Stitch-ი მე დავახატე, სტიკერები გავაკეთე და აი ეს გამოვიწერე უბრალოდ. ნახე ჩემი ტელეფონი. ეს არ გვინდა. და ასე იდება. აუ გეხვეწები. აი ეს მოჩქერა ეს ბამბა. ბამბა რა ისთვის უნდა, არ ვიცი, მაგრამ კაი ვაჩუქებ. შემდეგ. კარგი, ესეც არ გვინდა და გადავიდეთ ეხლა ჩვენ შემდეგ კეისზე, რომელიც ჩემისთვის გამოვიწერე. აუ, ამას ეს ჩემმა დამ მითხრა მინდაო, იმიტომ 23 რო წერია, 23 დეკემბერს დაიბადა და მინდაო. და ეს ბიჭისაა და თან წითელი უყვარს. აჰა. იმედი მოეგება. აჰა, მოეგა. ნახეთ რა ლამაზია. ხო. კაი, გადავდოთ ეხლა მაშინ მოვაძირო კეისი. მერე გავუკეთებ. და გადადეთ. მოკლედ, შემდეგი არის ეს კეისი. რა კარგია. ეს ყვითელი არ იყო. ყვითელი იყო. ხო, ასეთია ეს, ასე. და ჩვენ დავახატეთ ეს. არა, არა. ეს ასე მოყვა? ეს ასეთია, დანახატად არის ვითომ. აა, ვითომ დანახატია. ხო, აი ასეთია მეგობრებო და ძალიან კაი ხარისხია. ძალიან კაია. ეს დამო? კაი. კაია ხარ. და კაია ძალიან, ძალიან კაი ხარისხია და ალბათ გამოვიყენებ როდესმე. მოკლედ, ეს გამოვიწერე ჩემთვის კიდე. რა შენთვის? ხო, ჩემთვის გამოვიწერე. აბა შენთვის. ეს არის მარწყვისფერი თუ ჟოლოსფერი, ასეთია. მაგ ფერი? ასე აი ეს შიგნით ასეთია. ძალიან კაი ხარისხია. ხო, ეს რბილი ჩასადები აქვს. ძალიან კაია. მოკლედ და კიდე ჩვენ ქეისს გამოვიწერეთ, მოიცა. ხო ვერ მოვიშორე. ეს ქეისი გამოვიწერეთ, რომელიც აქ რაღაცა აქ მოიცა რაღაც კაი. არა, მაინც კაია, ალბათ გამოვიყენებ. ხარისხიანია ეს ქეისი. ალბათ როდესმე მოვიყენებ. კარგი, ჩვენი შემდეგი, რომელიც მე ძალიან მომწონს, ეგ ჩემია. წრიპა ბიჭის დღიური. აი, ეგ ჩემია. აუ, ვიცი რაღაცა დავარდა და წრიპა ბიჭის დღიური, წრიპა ბიჭის დღიური. აი ასეთი ნახატებიანია, ასე. გაბრიელი, ჩემ სკამზე ბამბა დევს. აა. კაი. მოვდივარ. შემდეგი არის ჩემი. და ეხლა მაშოსთვის. გამოვიწერეთ ასეთი რაღაცა, რომელიც მაშას ძალიან მოძონა. ბამბულბის. ბამბულბი! აა, მოიცა, აგ ისენი აქ ბამბები, მოიცა. ამავიღოთ, რომ ეს იმისთვისაა, რომ არ გაზიანდეს, როცა ალბათ თვალები რომ არ დაქვს. მე მგონი ეწევა საერთოდ. აა, ოი, ეწევა. აა, ეწევა, რა მაგარია. სიგანეც ეწევა. ოი, ოი, არა უშავს. მოკლედ ძალიან კაია. შემდეგი არის არა, ეს არა შემდეგი. ეს ბოლოს ჩავდებ. ბოლოსთვის, აი რაც კი მე მოვიტოვე, არის სპაიდერმენის, ჩემთვისაა ეს. კოლექციაა თუ გასაკეთებელი არ ვიცი. აი ეს არის. მოდით გავხსნათ. ხო, რა მაგარია, რა ხელა ოთია. ეს საიდან აგასვეს? აქედან ხო არა? აა, აქედანაა. სპაიდერმენის ნიღაბი! ვი! ვერ დაგანახებთ ის რა ხდება მეგობრებო. დაგანახებთ იქ. მოკლედ. აუ ეს მიყვარს ძალიან. აი ამოვიღებთ ფრთხილად! ვერ გაწყდებ. რაჩე ფრთხილად მაშინ. რა მაგარია. აი ასეთი. უი, ბამბები ამასაც აქვს. აუ, რა მაგარია. ვი. მაშ მოგეწონა? კი, მაგი კი არა, ეს მომეწონა. მართლა. გადააგდე. გადააგდე. მოკლედ, მეგობრებო, ასეთია. მოიცა, აქ რაღაც აქვს. ე. თვალების დასაფრიალებელი. მოიცა, გაჩე არა, მგონი მაგი. აი, შიგნიდანაც დაგანახებთ როგორია. აა, შიგნიდან ასეთია. ასე გაიკეთებ ალბათ. ასე და ძალიან მაგარია. თვალები, ოი, ე, თვალებს წევს? ხო, ამას უნდა დააჭირო. რანაირად? აა, ა, მოიცა ინსტრუქცია ვნახოთ. არ შეიძლება გავიკეთო. გაჩერდი. აა, აი, აგერ ინსტრუქცია. აგერ, აი ეს რაღაცა რო არის, იმას თურმე დააჭერ, გააღებ შენ პირს და გაიხსნება. არ შეიძლება გავიკეთო. გაოცების მაგივრად ბრაზდება. რა მაგარი ტექნოლოგია. აუ, შეიძლება გავიკეთო. კი. აუ, მოკლედ, მეგობრებო, ძალიან მაგარი რაღაცაა. მოიცადეთ, მე გამოვიწერე უშენოთ რაღაცა. რა? ეგ არაა გამოწერილი ეს. გამოწერილია, გამოწერილი. არ არის მეგობრებო. გამოწერილია. არა. გამოწერილია. ეს მაშომ გააკეთა. აა, გაჩერდე არ გამიხარგო, თათის ქვეშია. კარგი გვიში თათის ქვეშ მეკითხება და არა ესე. მაშინ წურწლავს! კაი, ცეფლში ჩავდებ ის. აა მეგობრებო, დაგანახებთ ახლა შიგნით რანაირია. ბაცი! აი ასეთია. ძალიან მაგარია. გაციე! ასეთი. შესაყრელიც აქვს. ძალიან ლამაზია, ძალიან. აი შიგნით რო ჩახვალ მართლა სპაიდერმენი აი გავიკეთებ რა ხო. მაცოდე ჯერ მე უნდა გავიკეთო. ტი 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 ტი. თვალები მაწინა. ხამე, ხამე. აი ესა. აი მეგობრებო, ძალიან კაი ხარისხია, მაგრამ ვერ გავიგე. კოლექცია თუ უბრალოდ გასაკეთებელი. ჩემი აზრით გასაკეთებელია. ჩემი აზრით კოლექციაა, იმიტომ რომ რავი, ისეთია ცოტა. აბრიალებს თვალებს. აი მე ძალიან ცხელა აი ძალიან დიდია. ისე ძალიან ცხელა შიგნით. კიდევ კაი აქ ცხვირის ძალიან მაგარია. აი მაინც არ თქავს. ამა სპაიდერმენ, ალბათ ამას ხშირად ამით ალბათ ხშირად ვითამაშებ და ამ ძალიან მაგარი ნიღაბით დღეს ჩვენი დღევანდელი ვიდეოთი დაგემშვიდობებით. ნახვამდის ჩემი ხელთათვანით. მაგრამ შეგპირდით, გაჩვენებდით რა ხდებოდა იმის მიღმა. ჩვენი იმის მიღმა ახლა გაჩვენებთ. ნახეთ რა ამბავი. მიყრილი. ხალხო, ისე გვაქვს მიყრილი. მოკლედ და ამისთვის გამოიწერეთ ახი. გამოიწერეთ..